ამბებია მოკლედ ჩვენს უდარდელ ტალღაზე. ალბათ მიხვდით, ვინც გვისმენს, ვინც გვიყურებს, გრძელდება ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი. თაკო მელიქიშვილთან ერთად და გიორგი შოშიტაშვილი და ქსოვრელები. მოგესალმებით, ბიჭებო. მოგესალმებით ჩვენს რადიო. ესე იგი, თქვენ რომ მოდიხართ, აი კაი кейფის ხასიათზე ვდგები რა. და აი არ ვიცი, არ ვიცი, კი ბატონო. რა უდგას წინ? სად გავაგრძელოთ? თქვენთან. ეს არავინი უგვიღებს ეს. ხო. შავიშებიო, შეთა წავიდეთ აქედან. ყველანი ყველანი მივდივარ თქვენთან, ესე იგი. როგორ ხართ ახლა, მითხარით, აბა, მომენატრეთ, რამდენი ხანი არ ყოფილ ხართ? რა თქმა უნდა, ძალიან კარგად, ესე იგი, თბილისობა მოგვიახლოვდა. ესეთ ჩვენი დღესასწაული, იმიტომ რომ ხო ხდებით ახლა ქსოვრელები თბილისობა დუბლი. თბილისურის საღამოები ქსოვრელებთან ერთად, ასე ვიტყოდი მე. წინასწარ გილოცავთ თბილისობას, წინას ვულოცავ და განწყობა არის ძალიან დიდი და ამაღლებული, იმიტომ რომ რაღაცა კარგი წინსვლები გვაქვს იქ, კლიპის ჩაწერები გვაქვს იქ, სატელევიზიო კი, რა თქმა უნდა, და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მიხარია და ალბათ ტელემაყურებელსაც და რამდენიმე მსმენელსაც მოწონს ეს ყველაფერი. აბა რა, მოსწონდა, სხვათაშორის მე გუშინ ნახე, ვიხილე სატელევიზიო პრემიერა იმ სიმღერაზე, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ ჩვენს ეთერში და ძალიან მიხარია, რომ ფაქტიურად, ესე იგი, თქვენ იქნებით, ანუ მუსიკალურად გააფორმებთ, ხომ, გადაცემას. ატა გულიაშვილის შოუ რუსთავიორზე, ბენდი, ქსოვრელები, გიო და ქსოვრელები, კი ბატონო. კი ბატონო. და რა ვიცი, ერთ-ერთი კარგი ნაბიჯია ალბათ, როგორც სიახლეა, ნუ ზოგადად სატელევიზიო სივრცეში. მაგრამ საკმაოდ საინტერესო დაიწყო ახალი სეზონი თქვენთვის, ხო? გიოსთვის და ქსოვრელებისთვის. კი ბატონო, ჩვენთვის, რა თქმა უნდა, და ძალიან მოხარული ვარ იმით, რომ არა მარტო ახალი სეზონით, არამედ არ გავჩერებული ვარ ზაფხული, ესე როგორც და რაღაც იდეებით და მუშაობით ეს საკუთარ. გიო, თან აი მე რატომ რაღაც მგონია, რომ აი საოცად ბევრი სიმღერა იცით, ხო, აი ძველი სიმღერები. ძალიან ბევრი, იმდენი ვიცით, რომ არ ვიცით ესე. ჭირდება ადამიანს ქვითა უნდა მოვიდეს, კაცი და უნდა კითხოთ, რომ აი რაღაცა ძველი, რამე ძველებური, კარგი, იმიტომ რომ ეხლა მე აუცილებლად სანამ ლაივს წარმოვადგენ ჩვენი გადაცემის ფარგლებში, მინდა ვისაუბროთ სიმღერაზე ღამია მშვიდი, რომელსაც აი ძალიან დიდი პოპულარულობა და მოწონება დაიმსახურა ჩვენს ეთერში. თქვენ თავად თუ გეგონათ რომ აი ესე გავარდებოდა ასე ვთქვათ ეს სიმღერა? სიმართლე გითხრა, მოველოდი, მაგრამ ესე არა, ძალიან მიყვარდა ეს სიმღერა და ძალიან დიდი ხანი არ არის რაც ვიცი ეს სიმღერა, ზოგადად 1-2 წელია რაც მეც გავიგე ეს სიმღერა და გადავწყვიტე თუ უნდა ჩაგვეწერა ეს სიმღერა, იმიტომ რომ ძალიან მაგარი სიმღერა იყო ეს, მაგ ძალიან ცი როგორი შესრულებული, ძველი, ცოტა ნელი, ცოტა ასე შემდეგ, მაგრამ ავაცოცხლეთ, ცოტა წამოვწიეთ ტემპიც, ინსტრუმენტებიც და როგორ მიხარია რომ დღეს ლაივში მოვისმენთ. ეხლა რა მაინტერესებს, როგორ არის მამა? მამა როგორც ყოველთვის კარგად არის. უფროსი ქსოვრელები როგორ არიან? კარგად არიან, მოღვაწეობენ და მოკითხვა აქედან რაც მოღვაწეობენ, თუმცა თქვენ უფრო მეტად ჩართულები ხართ, ხო, როგორც მივხვდი? ხა ესე მოიტანა სიტუაცია. ძალიან კარგი. მამას როგორი დამოკიდებულება აქვს და როგორ აფასებს აი ამ წარმატებას? მოდი ეგეც გითხარ. და დიდი ხანი არ ყოფილა და ეხლა შენგან თუ გავიგებთ მის მოსაზრებას, დამოკიდებულებას. სავარაუდოდ აპირებს მოსვლას თქვენთან, იმიტომ რომ ანუ არის ახალი აქვს, კი. კლასელები ხართ თან, როგორც იცით. ეგ აღარც გვიმიხვდი. იმიტომ რომ ყოველი მოსვლის დროს ან სატელეფონო ჩარჩვის დროს მე და თაკო კლასელები ვიყავით. დავჩი გაუთხოვარი ამასობაში. აი სხვათაშორის გუშინ ერთმა ქალბატონმა მოიკითხა რა, როგორ არისო მამიკო და რაღაც ძალიან მიყვარსო და ძალიან პატივისცემოდა. მეთქი კლასელები ხართ, მეთქი თქვენს და ვერ მიხვდა ეს და ამ ხელა შეხედულება მაქვს მე. მაპატიეთ მე უთხარი ეს ხუმრობა აქ ესეთი თქვენ და ეს. კარგად არიან, ნორმალურად არიან. ანუ ეხლა სოლო სიმღერა აქვს ახალი? დუეტი აქვს. დუეტი. ну არ ვილაპარაკოთ, მოდი. კი, თავად ისაუბრებს, როცა ჩვენთან მოვა სტუმრად ჩემი კლასელი. რაც შეეხება ახალ სიმღერას, მე მინდა მოგიოცოთ წინასწარ თბილისობა და მოდით ეს სიმღერა, რადგან ახალია, მიუძღვნათ თბილისობას. ხო, როგორი ისტორია აქვს, ვის გაუჩნდა იდეა, ხა როგორც აღნიშნეთ, ბევრი ძველი სიმღერებია და ეს სიმღერები თქვენ იცით, ხო და როგორ მოხდა აი ამ სიმღერის შერჩევა იმ ბევრი სიმღერებიდან და ასე შემდეგ? პირველ რიგში დავიწყებ თაკო იქიდან, რომ ეს გიოშოშიტაშვილი ქსოვრელები გასაგებია, მაგრამ მოდი ქსოვრელების წევრებსაც ჩამოვთ. კი, აბა რა, დიდი სიამოვნებით. მოდი გარეში არაფერი არ გამოვიდა. აბა რა, გეთახმები და კარგია რომ აღნიშნე. ჩვენი დასარტყამ ინსტრუმენტი უნიჭერესი ადამიანი.
და დიდი მარაგი სიმღერების, რა თქმა უნდა, ბატონი. ეს იგი ბაზა ამ ადამიანს. ბაზა, ერთ-ერთი ბაზა კი ბატონო. თემური ვარდიაშვილი. ჩასაბერი, ერთზოთ კლანეტი, უბაოთ ძლიერი შემსრულებელი თავისი ინსტრუმენტის და დიდი წლებია ჩვენ ერთად მოდივარ და გოგი მიქელაძე აკომპანიმენტი, გარმონი და ყველაფერი. ჩენი ძმა და მეგობარი გოგი მიქელაძე, უნიჭერესი ადამიანი. კი ბატონო, გეთახმები. ეს დიდი მადლობა. და თქვენი საამაყო გიორგი შოშიტაშვილი. ამ სიმღერის ჩაწერა, სხვათა შორის, აი ეს სიმღერა მესმის ბავშვობიდან. იმიტომ რომ ეს არის ბატონი გრიშა ქსოვრელის სიმღერა. დაწერილი ტექსტიც და მუსიკაც. Ну, ეს ფილარმონიაში შესრულებული იყო კონცერტი დაიმართა 2003 წელს. და ასე შემდეგ და მთელი ბავშვობა მესმის ეს სიმღერა და მოკლედ გადავწყვეტეთ, რომ არა მარტო ეს სიმღერა, არამედ გრიშა ქსოვრელის სახელიც და ზოგადად გაგვეცოცხლები და იმისი ნამოღვაწარე. დავუკავშირდი მის ოჯახს, ძალიან კარგად ვიცნობ ნინოს და მედიას და ასე შემდეგ მეგის ალბათო მეგის და ვთხოვე რომ აი ეს სიმღერა უნდა ჩავწერო და თუ არ იქნება პრობლემა და რა თქმა უნდა არ იყო პრობლემა არაფერზე და ნუ ჩვენც შევეცადეთ მაქსიმალურად რომ რაღაც კარგი გამოსულიყო. ესე ცოტა ლირიული იყო. მაგრამ ცოტა გამხიარდებით ანუ კი ბატონო მოვარგეთ ცოტა ჩვენს მხარეს. მოისმეს მსმენელი და სავარაუდოდ კი არა დიდი იმედი მაქვს რომ შეიყვარებს ამ სიმღერასაც. გიო, ეჩა მაინტერესებს აი შენ თქვი რომ ეს სიმღერა ბავშვობდა გესმის, ხო? და არის თუ არა ეს სიმღერა, რომელსაც ითხოვს ხალხი? ხო, არის ეგ რამოდენიმე სიმღერა, რომელსაც თქვა ყოველდღურად, როცა მუშაობთ ამა თუ იმ ობიექტზე, არის მოთხოვნადი. არის ეს სიმღერა? სიმართლე გითხრა, არ არის მოთხოვნადი, მაგრამ ჩვენი ინიციატივით როცა ვთავაზობთ ამას, ხო, რაღაცას დავუშვათ, რაღაც ცოტა ლირიულია, ცოტა ნელი სიმღერა, და ამას რო ვაბავთ ხოლმე შემდეგ გასავითარებლად, ხო? და ცუდია რომ ლურჩვალები არ მაქვს, ხო? იმიტომ რომ ლურჩვალაზე არის. თაფლის ფერზე ჩავწეთ და შავთვალზე. ძალიან კარგი. აი ეს მომეწონა პასუხი. კი ბატონო, შენ მაგაზე არიდარდო. Ну როგორც ასეთი რო თავაზობთ, სვენდელს ძალიან მოწუნთ, იმიტომ რომ რაღაცა სახასიათოა, რაღაცა აინც სატრფიალოა, ხოთები და ძალიან მოწონს სმენელს და აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ რომ უნდა ჩაგვეწერა და ახლა უკვე მოითხოვენ ამ სიმღერას დარწმუნებული ვარ. ისევე როგორც ამიამშვიც. ძალიან კარგი და ისევ და ისევ ტელევიზიის თემას მინდა დაუბრუნდე, ანუ თქვენ მუსიკალურად გააფორმებთ და ასე თქვენ სიმღერებიც იქნება ალბათ, ხო, წარმოადგენელი რაღაც გარკვეული დოზით, როცა ახალი შეიქმნება და პრემიერა სატელევიზიო სავარაუდოდ კი არა და იქნება ყოველთვის პატარა. და მუშაობთ უკვე ახალ სიმღერებზე? არის რაღაცა რიგში. ეს დავასრულეთ, ეხა იმდენად ვართ უკვე გადართულები იქით, რომ მაგრამ არ გავჩერდებით პირობას ვაძლევთ სვენელს და თქვენს, რა თქმა უნდა, იმის რომ არ გავჩერდებით და ახალახალ ჩავწერთ. იდეა გვაქვს ახალი სიმღერის. არის უკვე ესე. რა თქმა უნდა. ძალიან კარგი. ბაზადან გამომდინარე მოდის, ხო? კი, ბაზადან გამომდინარე. ესე იგი, თუ რამე ძველი სიმღერა გინდათ რომ გააცოცხლოთ, მიმართეთ დიმიტრი კიკნაძეს, იგივე ბაზას და შეგიძლიათ გაიტაცოთ კიდეს. და მთელ ალბომს დაამზადებთ საინტერესო. განსაკუთრებულად უთხილდებით რომ რაღაც ბაზა დღეიდან ბაზას ბაზა, ხო. მადლობა ჩვენთან ბობძანებისთვის. მიხარია ის რომ არ გაჩერდებით, ის რომ არც ჩერდებით ამ დრომდე. საინტერესო სიახლეები გაქვთ ყოველთვის, საინტერესო მუსიკალური ნომრები გაქვთ ყოველთვის თქვენი გულშემატკივრებისთვის. ეს სიმღერას დარწმუნებული ვარ, დიდ მოწონებას დაიმსახურებს. და ელდარ შოშიტაშვილს ველოდებით მოკლედ ჩემ კლასელს და იმედი მაქვს თქვენს გვესტუმრებით უახლოეს პერიოდში ახალ-ახალი სიახლეები. აუცილებლად ერთ სიტყვი კიდე თაკო თუ შეიძლება ამასთან მანქანაში მოვისმინე, რომ ითხოვს ხალხი ჩემს შესრულებას, რომელიც ამ რადიოში ჯერჯერობით არ მაქვს, რაც ქვეყანაზე ვარსკვლავებია. აჰა. და კიდევ ერთი არის და პირდები სვენელს, რომ იქნება ამ რადიოშიც ეს სიმღერა და მოვისმენთ. აბა, აბა, სად ვიყავ ეკამდე. როგორ გძინავს ღამე, ხო ეს სიმღერა.
მოკითხვა მოკითხვა ქავთან თამრიკოს ძალიან მიყვარს ვაფასებდა დიდი მოკითხვა ჩვენგან და მოკლედ მადლობა ჩვენთან მომბრძანებისთვის ბევრი წარმატებები და საინტერესო სიახლეები ხო რაც შეხება იმ სიმღერებს რომელიც ჩამოთვალე იქნება აუცილებლად თუ მსმენელი ითხოვს საუცებას უნდა დაკმაყოფილდეს ეს მათი თხოვნა მე ესე ვფიქრობ და სიმღერა მოკლედ გიორგი შოშიტაშვილი ქსოვრელები სიმღერის სატელევიზიო პრემიერა გუშინ საღამოს შედგა და დღეს უკვე რადიო პრემიერა ექსკლუზივი სახით გადაცემაში რადიო დუეტი სიმღერა სახელწოდებით ლურჯ თვალა და ბევრი წარმატებები ამ სიმღერას დაზრუნებული ვარ დღევანდელ საღამოს უკვე თხოვნებში მოთხოვნადი იქნება და თქვენც ასევე და ნახვამდის. ნახვამდის. დიდი მადლობა. დასრულდა ჩვენი გადაცემა, თუმცა ჩვენ საღამოს 10 საათამდე ვაგრძელებთ ურთიერთობას. ეთერშია თაკო მელიქიშვილი.